ჩემ ჭამა ამ ქალმა აღარ შემელია, სულ მეგრული რესტორანი, კაცო. ეხა ჩვენ იტალიურში უნდა წავიდეთ. წავიდეთ, მაგრამ იტალიელები ჩვენ არ ვართ. მერე რა, კაი იტალიურ რესტორანში წაგიყვან ჩემო ციცო რა, არ შეგარწყე. ხო, იმიტომ აღარ შემელია ღომი რა ის ინდა კი, მაგრამ ინდაური ხო არა ვარ ციცო, წადი მწვანეა. კუჭი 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 კუჭი. რა თქვი ციცო რა? ვიღაცა მომწერა, თქვენ ისეთი მაგარი უხდებითო ერთმანეთს. მაგარი დუეტი ხართო? დუეტი ხართო, რომ ციცოია უნდა გახსნათო თქვენიო ტელევიზიაო. გაიგე? ციცოია! შენ ეხა წეღან, მარჯვნივ ადი. შენ ეხა წეღან რომელ ტელევიზია ხო, ადი მარჯვნივ და მერე რომელ ტელევიზიაში იყავი ჯიგარო? აჰა, ზუსტად არ ვიცი. რა გინდოდა იმ ტელევიზიაში რატომ მიხვედი? შემეკითხე რაღაცები და უპასუხე. მოგეწონა კმაყოფილი ხარ? კი. და იმ ტელევიზიას რო კაციშვილი არ უყურებს და ამ სტორებს რო უფრო უყურებენ არ იცი? დადებენ ეხა ინტერნეტში. ხო, მერე რა რო დადებენ ვინ ნახავს? მე რას მეუბნები? მარცხნივ უნდა წახვიდე. ხო, იცი? რაო? ისაო, იას გადაცემაში გნახეო, რომელ გადაცემაში მეთქი? აი ყოველდღე რო აქო. კაი ციცო. რა თქვი ციცო? ორმანეთიან ხომს გაუმართეს. აი, არ მოგწონს? ვაიმე, არა, ნუ всё, მორჩა, მე შენთან ერთად არსად აღარ წავალ საერთოდ. ეხა არ გამაგიჭო, მოგეწონა თუ არა? მომეწონა რა. აა. ციცო საკავშირო მასშტაბით მარცვენს. ესე იგი, ჩახედა მენიუს და კითხულობს. ეს 150 ლარიანი როა, კაია? ხო. კაი იქნება მეთქი. კაი იქნება მეთქი, 150. მეუბნები ციცო ნუ კითხ. აბა 150 ლარი რო იყოს, ცუდი უნდა იყოს? მერე რა? ციცო! გავსინჯო. ხო. უნდა გავიაროთ ისე. ღმერთმა დაიფაროს და რამეში ტრიუფელი იყოს, ერთხელ ტრიუფელიანი ის მოუტანეს რესტორანში და გაიწიო, გაწიეთ აქედან რომ რისი გემო აქვო? ტრუპის. ტრუპის გემო აქვო. არა, ნუ ციცოს დედაც სიარული არის სიცოები. მარტო მეგრულში უნდა გატარო მე შენ. აბა ციცოია როგორ გავაკეთეთ? რესტორანში არა, თორე უკვე ნერვებს. არა, ჩვენ რესტორანი გავხსნათ და დავაწეროთ ციცოია. ციცო უარს ამბობს ღომზე და გადავდივართ ასაფრიალო. Yes! როგორ გამაწვალა თავიდან, როგორი პროტესტი ქონდა? ჩვენ უნდა გავხდეთ. ზაფხული მოვიდა და უნდა გავხდეთ. გავხდებით, აბა რას ვიზავ, დედას არ უტირებ. მასაჟს არ გაიკეთებთ ქალბატონო? მე არ შეიძლება მეთქი გითხრა. შენთვის არ შეიძლება მასაჟი, ხო. კარდიოსტიმულატორი. სამაგერო ჩემთვის შეიძლება. კი, შენ. იცეკვე ციცო, იცეკვე. მე კი ხუსენას დაველოდები. დედა, შია შინა კაცი. კარდიოსტიმულატორი მიყენიაო, კაცს უყვება. დედა ციცო, საერთოდ არა გაქვს კაცთან ურთიერთობის ტექნიკა რა. მოდი შენ აქ ქალო. არა მე. ციცო, პეპიტო მოვიდა. პეპიტო! პეპი, ვაიმე, როგორ მიყვარს ეს პეპიტო. ეს პასკაც არის? ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. ციცო, გამოართვი. გაიარე, გაიარე, რაღაც სულის გრამალა, ცოტა გზები აგერია, მისცა მათი შეგეშალა. მე მესმის შენი გულის ტკივილი, მაგრამ ექიმად არა ვარგი ვარ, მესმის გული. და პეპიტოს პასკა! ხო კაი სუნი აქვს? ვაიმე. სასწაული. ვაიმე, რა კაი სუნი. ჩაი გვაქვს? ჟელეპები და გვაქვს, პასკა გვაქვს, კვერცხი გვაქვს. ვსო, ყველაფერიც გვაქვს.